ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ორგანიზებით გაიმართება მესამე საერთაშორისო საგაზაფხულო სკოლა აფხაზეთი უძველესი დროიდან დღემდე ისტორიულ-კულტუროლოგიური ასპექტები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს რეგისტრაცია მონაწილეობის მსურველთათვის. თემაზე ისაუბრებენ სტუდიის სტუმრები, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები თია ქართველიშვილი და პროექტის კოორდინატორი ირინა გოგონაია. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობას გიხდით მოწვევისთვის. მოგესალმებით. პროექტის შესახებ რომ დავიწყოთ საუბარი, რა არის მისი მთავარი მიზანი, არსი, რატომ უნდა მივიღოთ მასში მონაწილეობა? კეთილი. აფხაზეთი და ზოგადად ოკუპირებული ტერიტორიები მე მგონი ყველა ქართველისთვის ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანია და არა მხოლოდ ქართველისთვის დღევანდელ თანამედროვე მსოფლიოში და ზოგადად ასეთი გამოთქმა გაჩნდა პირველი მსოფლიო ომის დროს რომ ომიო დაიწყეს ისტორიკოსებმაო და აი აფხაზეთის და ამ ოკუპირებული ტერიტორიების დაკარგვას იდეოლოგიური საფუძველი შეუმზადა ზუსტად აი ამ გაყალბებულმა ისტორიამ, რომელსაც წლების მანძილზე ეწეოდა შესაბამისი სამსახური. ისტორიკოსების დახმარებით, ქართველი მეცნიერების მოწოდებით. არა, ქართველ მეცნიერებს ამაში ბრალს ვერ დავდებ. ყოველ შემთხვევაში იდეოლოგიური საფუძველი მოამზადეს იმისთვის, რომ ვთქვათ, აფხაზეთი ყოფილიყო და თავი ეგრძნოთ დამოუკიდებლად, ასევე ცხინვალის რეგიონში რა პროცესებიც არის განვითარებული და ყოველივე ამასთან დაკავშირებით ჩვენი სახელმწიფოს და რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ დაიწყო წახალისება იმ პროექტ რომელიც იკვლევენ ამ რეგიონებს, ოკუპირებულ რეგიონებს. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ აფხაზეთზე გვაქვს აქცენტი გაკეთებული. ეს არის ერთკვირიანი საერთაშორისო სამეცნიერო სკოლა, რომელშიც მონაწილეობას იღებენ მაგისტრანტები, მაგისტრები, ახალგაზრდა მეცნიერები, დოქტორანტები და როგორც ქართველები, ასევე უცხოელები და ისინი ეცნობიან აფხაზეთის ისტორიას. ამ ინფორმაციას იღებენ სხვადასხვა აქტივობების სახით, რომელზეც ქალბატონი ირინა ისაუბრებს და ჩვენი მიზანი რა არის? დღეს ძალიან ესეთი გაორებული დამოკიდებულება არის აფხაზეთთან დაკავშირებით, რომ მივაწოდოთ ყალბი, ჭეშმარიტი, უბრალოდ ყალბთან დაპირისპირებული ჭეშმარიტი, უტყუარი ისტორია და წყაროების საფუძველზე გავაცნოთ ჩვენს მსმენელებს და მივცეთ ინიცირება ახალ სამეცნიერო კვლევებს. დიახ, აი ქალბატონ ირინას ვკითხოთ უკვე პროცედურებთან დაკავშირებით, ვის შეუძლია ჩაერთოს სკოლის მუშაობაში, როგორ ხდება ეს, რომ გაგვარკვიეთ და თქვათ მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს მაყურებელს, ვინ შეიძლება იყოს დაინტერესებული. სიამოვნებით. სკოლა განხორციელდება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 2024 წლის 16-22 ივნისს და ამ ეტაპზე მიმდინარეობს აპლიკაციების მიღების პროცედურები. ჩვენ ვიწვევთ ჩვენ სკოლაში მონაწილეობის მისაღებად ახალგაზრდა მეცნიერებს, სტუდენტებს, მაგისტრანტებს და დოქტორანტებს, რომელთა ინტერესი არის საქართველოს ისტორიის და კულტურის, განსაკუთრებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ისტორიის და კულტურის კვლევა და რომელთა სამეცნიერო ინტერესები შეესაბამება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ძირითად სამეცნიერო კვლევით მიმართულებებს. ეს არის ფილოლოგია, წყაროთმცოდნეობა, არქივცოდნეობა, შეიძლება დიგიტალიზაცია, ბაზების შექმნა, ციგნის კულტურა და ასე შემდეგ. აი ახლა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, ეს იგი 10 მარტამდე გავზარდეთ ჩვენ აპლიკაციების მიღების ვადა და მივმართავ ყველა დაინტერესებულ პირს, რომ მიიღოს მონაწილეობა ჩვენ სკოლაში. მე ფიქრობ, რომ ძალიან დიდი ინტელექტუალური სიამოვნება ელოდებათ. ჯერთი უნდა აღნიშნო, რომ ჩვენი სკოლის პროგრამა ტრადიციულად ძალიან დატვირთული, დინამიური, 20-ამდე ლექცია, მათ შორის გასვლითი ლექციები, მაგალითად ატენისიონში, მცხეთაში, ასევე დისკუსიები, როგორც მრგვალი მაგიდის ფარგლებში, ისე პანელური დისკუსიების ფორმატი გვაქვს, რამაც საშუალება მოგცა 6 დამატებითი მოხსენება ისეთ აქტუალურ საკითხებზე შემოგვეტანა. და ბოლო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ეს არის ჩაშენებული მინი კონფერენცია, ანუ სკოლის ბოლო დღეს უკვე თვითონ მსმენელებს ექნებათ საშუალება თავისი კვლევის შედეგები წარმოადგინონ. ეს ტრადიციულად არის ჩვენ სკოლებში, არ არის მხოლოდ ერთ ცალმხრივი მოძრაობა,
ლექტორებისგან ინფორმაციის მიწოდება სმენელებისთვის, არამედ ჩვენ გვაინტერესებს სმენელების კვლევის შედეგებიც. Პროექტი ითვალისწინებს კრებულის გამოცემას, სკოლის მასალების კრებულის გამოცემას და წელს პირველად ჩვენ შევიტანთ ამ კრებულში არა მხოლოდ სკოლის ფარდებში წაკითული ლექციების ვრცელ ანოტაციებს, არამედ მსმენელების ანუ შერჩეული მოხსენებების შევა ამ კრებულში. Ხაი კრებული არის აქ. უკვე ეს წინასკოლის. ეს არის მეორე საერთაშორისო სკოლის. მეორე საერთაშორისო სკოლის. მოხსენებათა მასალები გამოცემული და წელს უკვე მესამე სკოლის ფარგლებში გამოიცემა სამივე სკოლის გაერთიანებული მასალა და დამატებული თვითონ მსმენელების, იმიტომ რომ ორი წლის გამოცდილებამ, ორი სკოლის გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ჩვენ მსმენელები ძალიან საინტერესო მკვლევარები არიან და საინტერესო მასალას გვაწვდიან. ამიტომ ფიქრობთ, რომ ეს დამატებითი სტიმულიც იქნება, იმიტომ რომ სკოლის კურსდამთავრებულს ექნება პროდუქტი გამოცემული კრებულის სახით. რეგისტრაციის პროცესზე დაინტერესებს კუთხით მინდა კითხოთ. აი, შეგვიძლია თუ არა ვთქვა უკვე დღევანდელი მონაცემებით, რომ ინტერესი დიდია. გამოხმაურება დიდია, როგორც საქართველოს უნივერსიტეტებიდან, ისე საზღვარგარეთიდან. საერთოდ აღსანიშნავია, რომ პირველი სკოლის ცენტრის ავტორიტეტი და თემის აქტუალობა განაპირობებს დიდ ინტერესს ჩვენი სკოლის მიმართ და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 50-მდე აპლიკაცია საქართველოდან და ამდენივე შემოდის უცხოეთის ქვეყნებიდან. ჩვენ გვაქვს გარკვეული შერჩევის კრიტერიუმები, კომისიური წესით ხდება შერჩევა შესაბამისად, ვინაიდან ფიზიკური მონაწილეების რაოდენობა შეზღუდულია. განვიხილავთ მსმენელის სამეცნიერო პროფილს, მის მოტივაციას, ანუ სამოტივაციო წერილის ნაწილიც არის აპლიკაციაში და რასაკვირველია იმ თემას, რომელსაც ის წარადგენს. ეს არის უმნიშვნელოვანესი კრიტერიუმები, რის საფუძველზე ჩვენ ვარჩევთ ჩვენს მსმენელებს. გაბატონთე, აი ამ კრებულის შესახებაც მინდა გკითხოთ. ეს არის მეორე საერთაშორისო სკოლის შემდეგ გამოცემული კრებული, სადაც შევიდა ანოტაციები წაკითხული მოხსენებების და აი ზოგადად შედეგზე, აი წინა გავლილი ვთქვათ ორი საერთაშორისო სკოლის საგაზაფხულო სკოლის, აი რა შეგიძლიათ გითხრათ, რა შედეგი დადგა და რა მოლოდინი გაქვთ ახლა უკვე მესამე საერთაშორისო საგაზაფხულო სკოლასთან დაკავშირებით. კეთილი. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ წინა ორი სკოლა ეძღვნებოდა აფხაზეთის რეგიონის ისტორიას, მაგრამ შუა საუკუნეებიდან დღემდე. წელს უკვე გავზარდეთ, ასე ვთქვათ, ქრონოლოგია და ვიწყებთ უძველესი დროიდან. დაემატა კიდევ ერთი მოდული და იწყება აფხაზეთის ისტორია არქაული პერიოდიდან. დიან უძველესი პერიოდიდან და შესაბამისად ახალი მოხსენებლები ჩაერთვნენ ჩვენს პროექტში. შემდგომ ამას უკვე მოყვება ანტიკური ხანის პერიოდი და მეორე უკვე ჩვეულებრივად შუა საუკუნეებიდან ვაგრძელებთ. ესე იგი აფხაზეთის რეგიონის ისტორიას მიმოვიხილავთ თავიდან ბოლომდე. ოღონდ მხოლოდ ესეთი პოლიტიკური ისტორია არ არის. აქ ჩვენ გვაქვს საეკლესიო პროცესები, როგორ ვითარდებოდა ამ რეგიონში. გარდა ამისა, თვითონ აფხაზეთი ეს ტერმინი თავის შინაარსს იცვლიდა საუკუნეებში ის მანძილზე. იყო პერიოდი, როდესაც მთელ დასავლეთ საქართველოს აღნიშნავდა და ხანდახან ისეც ხდებოდა, რომ ქართულ მეფეთა ტიტულატურაში მეფე აფხაზთა პირველ ადგილზე იდგა და მოკლედ როდესაც მოიხსენიებდნენ, ეს მთელ საქართველოს აღნიშნავდა, ანუ მთელი საქართველოს მეფის მნიშვნელობით იყო მეფე აფხაზთა ნახმარი. და აი როგორ იცვლებოდა ამ ტერმინ აფხაზეთის მნიშვნელობა საუკუნეების მანძილზე, ყოფა როგორი იყო აფხაზეთის რეგიონში, როგორი იყო კულტურა გადათ, ეს იქნება, ვთქვათ, არქიტექტურა, ფრესკული მხატვრობა, ხელნაწერი კულტურა, განსაკუთრებით ჩვენ აქცენტი ხელნაწერ კულტურაზე გვაქვს აღებული და ზოგადად ხელნაწერებში რა მასალები არის ამასთან დაკავშირებით დაცული, ამაზე ლექციაც არის და ცალკე უნიკალური გამოფენა, სადაც გამოდის ისეთი იშვიათი ხელნაწერები და საბუთები, რომელიც მხოლოდ ამ დღეს გამოიფინება ხოლმე და აფხაზეთის რეგიონს ეხება და ამასთანავე
არის შემდგომ აი ამ თემებზე მსჯელობა და ნუ წელს როგორც უკვე ვთქვით აი ამ ანოტაციებს მხსენებების მასალებს დავამატებთ მონაწილეების მასალებსაც და ნუ მათვის ესეც იქნება ინიციატივა. ამასთანავე ძალიან საინტერესო არის რომ ჩვენი სკოლის მონაწილეობით უკვე ორი წელია იმართება სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში კონფერენცია. თავიდანვე უნდა აღვენიშნა და ახლა ვიტყვი რომ ეს ხელნაწერების და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთობლივი პროექტი არის, რომელიც დაფინანსებულია შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ და შემოდგომის ბოლოს ზამთრის დეკემბერში დაახლოებით ზამთრის დასაწყისში ეწყობა ხოლმე ეს საერთაშორისო კონფერენცია, რომელშიც მონაწილეობთ ჩვენ, მონაწილეობენ ჩვენი სკოლის კურსდამთავრებულები და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ აი ამ ყველაფერმა უკვე ბიძგი მისცა ჩვენი მსმენელების მხრიდან დაინტერესებას რომ ჩაერთვნენ აფხაზეთის რეგიონის ისტორიის შესწავლაში, კვლევები აწარმოონ და ნუ შესაბამისად სათ ისინი უკვე ახალ მეცნიერებად ჩამოყალიბდებიან, რომლებიც იკვლევენ და ახალ სიტყვას იტყვიან ამ რეგიონის ისტორიაში. თქვენ ესეთ ფრაზა თქვით, რომ ომს იწყებენ ისტორიკოსებიო. ანუ ეს პროექტები და მსგავსი სახის ღონისძიებები, ზოგადად კონფერენცია იქნება თუ საგაზაფხულო სკოლა, რამდენად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ რაღაც ეს დაკარგული ხიდი აღდგეს თუ ჩატეხილი ხიდი ჩვენს ისტორიულ ნაწილსა და თქვათ დანარჩენ საქართველოს შორის, აფხაზეთი ისტორიული საქართველოა, ეს ვიცით ყველამ და რამდენად მნიშვნელოვანია აი ამ გზით თქვათ სიარული, რაც დიპლომატიის ერთ-ერთი გზა არის თუ არა. დიახ, ну, ეხლა ეს ესეთი ფიგურალური გამოთქმა არის, რა თქმა უნდა, ისტორიკოსები ომს არასდროს არ იწყებენ, ომს იწყებენ პოლიტიკოსები და იმათ ჭირდებათ ისტორიული საფუძველი, რომელსაც თავის ინტერესებს მოარგებენ ხოლმე და შესაბამისად ხდება ამისი გაყალბება. აქედან გამომდინარე, ჩვენი სკოლა არის პოლიტოლოგიის კუთხით, არც კონფლიქტოლოგიის კუთხით. ეს არის წმინდა სამეცნიერო ინტერესებზე დაფუძნებული სკოლა, რომელიც აფხაზეთის ისტორიას იხილავს და ჩვენ მიზანი არის ობიექტურად ვაჩვენოთ აფხაზეთის რეგიონის ისტორია, ამიტომ ჩართული გვყავს ძალიან ბევრი მეცნიერი, რომელიც საერთაშორისო არის, დიახ, ძალიან ბევრი მეცნიერი და ფაქტიურად დარგში ყველაზე ცნობილი მეცნიერები ვინც არიან აფხაზეთის რეგიონთან დაკავშირებით, ყველა მოწვეული ყავს და ყველა ჩართული ყავს ჩვენი სკოლის ფარგლებში და ნუ ყველას აქვს საშუალება რომ თავისი აზრი გამოთქვას. აფხაზეთიდან ხომ არ ყოფილა თქვა მსგავსი სურვილი ან თქვენი მხრიდან შეხმიანება რომ თქვა მეცნიერები ჩართული იყვნენ აფხაზეთიდანაც? სკოლის ბირთს, აკადემიური პერსონალის ბირთს რასაკვირველია ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები წარმოადგენენ. ორბირთვიანი სისტემა გვაქვს, იმიტომ რომ მეორე ჯგუფი ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობენ აფხაზეთის ისტორიის საკითხებზე. ეს რასაკვირველია, ეს არის თვითონ კონკურსის მოთხოვნა, რომ პროექტში იყვნენ ჩართული უცხოელი მკვლევარები, მაგრამ ეს ჩვენი სურვილიც იყო, იმიტომ ისტორიოგრაფიული სკოლებში სხვაობა ძალიან კარგად ჩანს ლექტორების მიერ წარმოდგენილ მასალებში. ამიტომ ჩვენ სკოლაში ჩართული ყავს და წლების განმავლობაში უცხოელი მკვლევარები და საინტერესო არის ის, რომ ჩვენ ისევ გავაგზავნებთ, რომ ჩვენ ვაკვირდებით ჩვენი სკოლის მსმენელებს და უკვე ამ მესამე საერთაშორისო სკოლაში ყავს მეორე სკოლის კურსდამთავრებული უცხოელი მკვლევარი სერბეთიდან, რომელიც ფიქრობ საინტერესო აქცენტებს დასვამს აფხაზეთის ისტორიასთან დაკავშირებით. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აფხაზეთის განათლების და კულტურის სამინისტროს, რომელიც ხელს გვიწყობს იმაში გალისა განათლებულ რესურს ცენტრის დახმარებით, რომ გავავრცელოთ ინფორმაცია ჩვენი სკოლის შესახებ აფხაზეთში, განსაკუთრებით აი ამ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სკოლებში ახალგაზრდა ისტორიის მასწავლებლების მოსავზრდელ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის და აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის თაოსნობისთვის. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები, ისტორიის დოქტორი თია ქართველიშვილი და პედაგოგიკის დოქტორი, პროექტის კოორდინატორი ირინა გოგუნაია იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები.